არ მომხდარა. დასავლეთ მაინცის ასე რომ ერთი და იგივე ადამიანი იყოს პროზაიკოსიც, პოეტიც, დრამატურგიც, კინორეჟისორი, თეატრალური რეჟისორი, მსახიობი. ჩვენთან ნაკლებად და აი მიხეილ ანთაძე სწორედ ასე წარმოგვიდგება. ეს იქნება განხილვის ახალი რომანისა სტრატეგია, ოღონდ ეს უფრო საბაბია, რათა ჰქონდეს საშუალება მესაუბროს მიხეილს, ვისაც გაგვიჩნდება სურვილი, მისი დადგმებით გვახსოვს ყველას, თეატრალურიც, ფილმებიც გვინახავს, მისი მოთხრობები, როცა გამოქვეყნა თავის დროზე, საკმაო პოპულარობა მოიპოვა. შეიძლება ითქვას, რომ მიხეილ ანთაძე ძალიან ისე შთამბეჭდავად შემოვიდა ლიტერატურ ასპარეზზე, ნიკა სანერბიძე, მისი ძველი მეგობარი. გვესწრება დღეს, ისინი ერთად მოდიოდნენ, ერთად მართავდნენ უნივერსიტეტში ახალგაზრდა მწერალთა შეხვედრებს, ბატონი მიხეილი თავმჯდომარე გახლდათ და საერთოდ მისთვის ნიშანდობლივია, რომ იყოს დაინტერესებული არა მარტო თავისი შემოქმედებით, არამედ ლიტერატურის ბედით. ჩვენთან ნაკლებად ხდება ეს ხოლმე და ამდენად საპატიო კი არ არის, მარტო სასახელო ასეთი ადამიანების არსებობა. მე მახსოვს, როგორ დადიოდა რედაქციებში ჩვენი მიშა და როგორ დაქონდა თავისი მეგობრების და ნაცნობების ხელნაწერები იმ ადამიანებისა, რომლებსაც უჭირდათ რედაქციებთან ურთიერთობა. და მიხეილი იღებდა ხოლმე თავის ასეთ შუამავლობას რედაქციებსა და ავტორებს შორის და უადგილებდა მათ და არაერთი შესანიშნავი მწერალი აღმოუჩინა ლიტერატურაში. კოტე ჯანდიერი თუნდაც. ხო, თუნდაც კოტე ჯანდიერი არის, ბატონი მიხეილის დამსახურება. რაც შეეხება რომანს სტრატეგია, ეს არის მეტად არაორდინალური წიგნი ვირტუალურ სამყაროში რეალურისა და ირეალურის მიჯნაზე. კომპიუტერულ თამაშებზე არის აგებული, საკმაოდ დახლართული სიუჟეტია, საკმაოდ მწვავე დეტექტივის ელემენტებით შეზავებული უხვად და ბატონი მიხეილის ოსტატობაა სწორედ, რომ იგი ახერხებს ძალიან ცოცხლად წარმოსახოს ეს ყველაფერი, დატყვევებული ყავდეს მკითხველი რომანის ბოლომდე და ეს უთქვა შეკრული ადევნებდეს თავს თვალს მოვლენების მსვლელობას. პერსონაჟები იცვლებიან, ძალიან მრავალფეროვანი გალერეაა და როცა მრავალფეროვანია, ძნელია, რომ თითოეული პერსონაჟი კოლორიტულად დაიხატოს ხოლმე. დასამახსოვრებელი იყოს და აი ბატონი მიხეილი ამასაც ახერხებს. ზედ-ზედ გამოვიდა მისი რამდენიმე წიგნი, რომანთან ერთად მოთხრობები გამოვიდა, ლექსებიც, აი სიყმაწვილის დროინდელი გატაცება გაიხსენა და დღეს, როგორც გითხარით, გვექნება სტრატეგიაზე, ამ რომანზე საუბარი, მოთხრობების ზედ შემოვა, მოთხრობების თემად შემოიჭრება და ამის მერე თვითონ ბატონ მიხეილთან დიალოგი, როგორც არის ნიშანდობლივი ჩვენი თავმჯდომარისათვის. ბატონ ნანა კუციას ვთხოვეთ მოხსენება ქართული ლიტერატურის, ქართული კრიტიკის სოხუმური ფთის თვალსაჩინო წარმომადგენელს. თქვენ ბატონ ნანა. მოგესალმებით. ცელს ბატონი მიხეილის რომანზე დავაქვი ექსკლუზიური ინტელექტუალური თამაში. ცნობილი მწერლის, დრამატურგის, თეატრისა და კინოს რეჟისორის მიხეილ ანთაძის რომანის სტრატეგია მრავალმხრივ საინტერესო და მნიშვნელოვანი ტექსტია. ამბობს ავტორი, როგორც თავადვე აღნიშნავს, ჟამითი ჟამადრო დიალოგებს, ანუ ქრონოლოგიის პრინციპთა დაცვით, არამედ განზრახული თანაადრევობით ჰამბისა ძველ ქართული ტრადიციისა. ზემოთქმულის მიუხედავად, სიუჟეტური ხაზი არსად წყდება. ხრობა ლაღვი, დინამიური. ავტორი არ ჟონგლირებს ცნებებით, არ გეკლუცობს ინტელექტით. თუმც სტრატეგია სწორედ რომ ინტელექტუალური ტექსტი. ქრონიკა, რომელიც პარაბოლამდის მახვდება. არ ღლის მკითხველს ცნებებითა და ტერმინებით. პირიქით, ყოველი წიაღსვლა გამართლებულია. ამბის მდინარებიდან ლოგიკურად გამომდინარე და ამდენად ტექსტუალურად გარდაუვალი. კითხვისას იგრძნობა, რომ ავტორი მწერალიცაა და რეჟისორიც. ეპიზოდები თითქოს გასცენიურებულია, ხატწერული და არა მხოლოდ კითხული, თითქოს ხედავ კიდეც. რომანი ტიპური პოსტმოდერნისტული ტექსტია. დავიმოწმებთ ციტატას. წინათ ხალხი გრძნობებით ურთიერთობდა, ახლა კი ტექსტებს იქით გზა აღარ არის. პოსტმოდერნისტულ ტექსტში ძირითად მეტაფორად იქცევა პლატონისეული სიმულაკრა, ასლი, რომელსაც ორიგინალი არ გააჩნია. თუკი მოდერნიზმის ძირითად მეტაფორას, იმავე პლატონისეული იდეათა აჩქარებს, გარკვეული მიმართება მაინც ჰქონდათ არსთან, სრულად ვერ გამოხატავდნენ ჭეშმარიტებას, მაგრამ მის ანარეკლს მაინც წარმოადგენდნენ,
ადამიანის მეტნაკლებად ინარჩუნებდა თუნდ არასრულფასოვან მიმართებას არსთან, პოსტმოდერნიზმში პირველად ჭეშმარიტებასთან არანაირი მიმართება აღარ იგულისხმება. Აღარ იგულისხმება თვით ჭეშმარიტების არსებობა. თუ კი მოდერნისტულ ეტაპზე ჭეშმარიტების არსებობა ეჭვ ქვეშ დგებოდა, რაც წარმოადგენდა კიდეც მოდერნიზმის ეპოქის ადამიანის სულიერი პრობლემებისა და გარესამყაროს მიუღებლობის მიზეზს, პოსტმოდერნისტულ ეტაპზე ეს საკითხი უბრალოდ აღარც განიხილება. Არსის ძიება აღარც მიმდინარეობს და გარესამყარო სოციალური თვისებების მიერ ფორმებით დაღიქვება, როგორც ჭეშმარიტებას, ანუ ორიგინალს მოკლებული ასი. ასეთია პოსტმოდერნიზმის თეორიული განმარტება. რომანის ტექსტი მრავალშრომანია. Ერთ-ერთ წეცმის სხვადასხვა ისტორია, სხვადასხვა დრო, სხვადასხვა სივრცე. ქრონოტოპოსი დაჩეხილია და აღრეული, მაგრამ განზრახული თანაღრეულობა ხამისა საბოლოოდ მაინც ერთ ამბად იცნეხება და მკითხველის თვალწინ წარმოჩნდება მეოცე, 21 საუკუნის საქართველოს მკვიდრთა უაღრესად საინტერესო, ერთდროულად ტრაგიკული და კომიკური, უკეთ გროტესკული აფრისი. Гротескული ადამიანების არსი უზუსტესად განმარტა შერუდ ანდერსონმა ამავე სათაურის პოლენოველში. თავიდან, სანამ სამყარო ახალგაზრდა იყო, არსებობდა მრავალი აზრი, მაგრამ ჭეშმარიტება არა. ადამიანი თავად ქმნიდა სიმართლეს და ყოველი სიმართლე მრავალი ბუნდოვანი აზრისაგან იქსოვებოდა. სამყაროს სავსე იყო სიმართლეებით და ყოველი სიმართლე იყო მშვენიერი. ასეულობით სიმართლე და ყველა მშვენიერი. Მერე ხალხი მოცვიდა, ყველამ რაღაც სიმართლე დაითრია. განსაკუთრებით ძლიერებმა ათობით. Სწორედ სიმართლეებმა აქციეს ადამიანები გროტესკულად. Როგორც კი კაცი სათავისო სიმართლეს დაითრევდა, საკუთრებად უხმობდა და ამ სიმართლის შესაბამისად ცდილობდა ცხოვრებას, გროტესკულ პერსონაჟად იქცეოდა. გაღმერთებული სიმართლე კი სიცრუე. რომანის კითხვისას თავიდან ჩნდება განცდა, რომ გროტესკული სიმართლეებით იქცევა სტრატეგიის ფათული ქსოვილიც. 16 თანაფორმელი წყინვალე გონების, ვინმე ინოხის შეკრებილ ხელდასმული, იწყებს ექსკლუზიურ ვირტუალურ ინტელექტუალურ თამაშს, სტრატეგიას, რაც არაა თამაში რიოში მარგალიტებით. Არც თამაში თამაშისათვის. Უფრო ყოფიერების ნირი, თუ ჭეშმარიტების დამვიწყებელ, საყდენმორღვეულ დროსა და სივრცეში, საკუთარი თავის თუ სხვებთან ერთად გადარჩენის მცდელობა. 16 აბსოლუტურად განსხვავებული პიროვნება ინფორმაციულ ველს მიენდობა, რადგან ყველა სხვაველი დანაღმულია. Იმ თავითვე ცხადია, რომ ინფორმაციული ყველაზე მეტადაც, მაგრამ ეს მაინც ახალი სივრცეა, უვალი, უთელი და იქნებ ამ განცდილმა სულისკვეთება მაინც არ ჩაიაროს ცუდად. ტექსტი სარკასტული ციტატებით ასახსე, რადგან ინტელექტუალებმა დიახაც იციან, თუ კიდე ჯვარსაცვი, საშველი არ არის, არ არის, არ არის, მით უფრო თუ ტიციან დავიძეს დავესესხებით ჩემი სამშობლო საქართველოს სხვა თეატრი. Sarcastulie vizualului examen virtuală, că ți-a virtualul examen lăbiț, ca în formele de un sunia nertmanici. Situa informația, cer chide Aristoteles drosi poți nobil. Mă gram, ori e tăsit el vitav, ci vitav, vitre mi-u fute bodit, rom am situa spuțe și forma tuilă de arșurs. Ori e tăscut asit el gavide, să dăm forma, subta geometriul în niște lobida, informație pe de exeudă. Rați mobilist, colut care e un hareschier, mistrul ahțeras, și nădani arsis domasat scurismus. Romanis ține situa oper și tu epigrapși, constatire bunie. Ადამიანის ცნობიერება ვირტუალურია და ამიტომ წარმოსახვასა თუ გონებაში მიმდინარე აქტები პროცესუალური ანალოგებისაგან არაფრით განსხვავდება. თანამედროვე ეპოქა კომპიუტერულ პროგრამებთან ჩვენ შინაგანის სამყაროს იდენტიფიცირებას გვავალებს. ყოფიერების ვირტუალობა უნდა გავითავისოთ, რადგან სამყარო ილუზიაა, ჰოლოგრამაა და ეგრეთ წოდებულ რეალობასა და ინტერნეტ სამყაროს შორის არავითარი პრინციპული სხვაობა არ არის. ამიტომაც მიხეილ ანთაძის რომანი თითქოს რეალობაში ვითარდება და იმავდროულად კომპიუტერულ თამაშიც. Სად იწყება ერთი და სად მეორე? Სად გადის ზღვარი მათ შორის, თუ კი ზღვარი საერთოდ არსებობს? Თუ ორივე სამყარო მართლაც ერთია და ერთნაირად რეალური ვირტუალური? Წინა სიტყვაობა თუ ეპიგრაფი ფორმულის დაწერილობით წარმოაჩენს ტექსტის არს. Რომანში თავად ავტორის აბრისიც ხშირად გაკეთება და ერთ-ერთი ვირტუალურ რეალური ავატარისას ლაკონურად ვეითხოს. Ვრცლად თუ მივედ მოვედე ყველაფერს, მე-19 საუკუნის ტემპს ავკრებ. Ანუ ურმის, ჩუკუჩუკუმ, ორთხმავლის და პიპიპი ავტომობილის. Სად, როდის, 21 საუკუნეში კვანტური კომპიუტერი მოდის. სიჩქარე რა თქმა უნდა იცვლება, მაგრამ ფონია უცვლელი. ჯოის თუ დავესესხებით, გულის მომწყდელად პროვინციული, მშობლიური და საყვარელი. Მშვენიერი ქალაქი, სადაც ადამიანებს ადამიანები ერქვათ, რადგან ბიბლიური ადამიანის თავმომავლები იყვნენ. Თითოეულ მათგანს სისხლსუნყურებდა აკრძალული ხილის ლექი,
განჯავდა საკუთარი მოდმის პირველ ცოდვა, ისე კი ქალაქს მართლა არ ემუშავდა. ზიანი ხეობის ტერასებზე იყო შეფენილი მისი სახლები, ტაძრები, ქუჩები და უბნები. Აქ იყო ცნობილი გოგირდის საბანოები, უამრავი დაჭრებები და თბილი კლიმატი. ამიტომაც თბილისი ერქვა. დინარის პირას იდგა და ვინაიდან ნაპირებს შორის წყალი თოკავდა, დინარეს მტკვარი ერქვა. მერე მთავარი პერსონაჟი, ინუხი, მეღვინეთ უფროსი, უცესი, კინაპირის მწდე, დიდი ვინმე შემოდის ტექსტში. ფორუმის ადმინისტრატორი, ფაქტობრივად ერთი დიდი სპექტაკლის რეჟისორი. Imistuis tu krems tana moazrit, droisa da sirtis kontinuumshi, realusa tu virtualumshi. Sakutari adgili da vinaoba gaiazron adamianebma. Ra aris, vin aris, vin var, ra khteba. Es saitis gaxnisas dasmuli kitkvebi. Vici, ra istvis vari. Pasuhi ukve kartul hagiografiashi kia fonteshuka. Ertaderti stori pasuhi. Ivane Zebazneli tskhovrebashi. Inofiseuli, maradiuli kitkvebis pasukhta gaazreba, romanshi nairgvari. Sarkastulidan tragikulunde. Aki mocipuli sitqvis samebr. Qoveli tsmida ars tsmidatatvis da qoveli utsmidur ars utsmidurtatvis. Davidasturebt tsitatebs tu gzamilebs. Me var mikrobi da chven miliardobit mikrobi, mane chvens chkuaze gadavaketebt adamians, romlis organizmshits budobt. Iseti musika unda galaketo, dedamitsa apetkdes, sitotskhle moispos, svashi tevzi gatsdes da tsashi prinveli. Ცენარეები გახმნენ და ჩანასახებმა სინჯარებში კლონირება დაიწყო. შაჰიდი დელფინი ვარ, ვიღაც ნეანდერტალელმა გამწვრთნა, მიმიჩვია, მერე ბომბი გამომავა. დიდგემს უნდა დავეჯახო, ნეანდერტალელებს ვენდობ. ფიქრი რის მაგნისია, ყველაფერი სიზმარია. ეს ციტატები, ციტატების ნაწყვეტები. და ერთი უზუსტესი გზავნილიც, არა ვართ ანტიპოდები, ყველანი ერთმივართ. ერთმივართ. Განსხვავებული ნიკთა და გზავნილთა მიუხედავად. Message და ორომ ტრიალში ტექსტის მთავარი პერსონაჟიც გამომდინარე. მეორე მთავარი პერსონაჟი, მესამე, მეათე და ყველა პერსონაჟი მთავარია, როგორც ყოველ ნიკთაში. Ვინმე დონ ნაცო. ვისაც გონია, რომ დონ კიხოტე გიჟი იყო ან სულები, მე იმასთან საქმე არ მაქვს. წამოსარჩი. დონ ნაცოსეული მიპატიჟებაა ვირტუალური რეალობის უკიდებათო სივრცეებში. Postmodernistului textis mkhatlul ksovilshi umal avtor personazhits tserali mikots chndeba rata daazustus ari fikrot tikos mis niks nazizmtan an natsionalizmtan raime kavshiri gaachnda ubralo gakhloblebi natsarketia sezaqtnen ratan magari meotsnebe da miedmoede katsis imidji khonda poetovda mkhatlobda musikosobda rezhisorobaze debda tavs garda amisa zalyan uvarda khavebi mogagondeba natsarketia sapologiats uarsabis utsnauri satsnauri kolpats და ნაირაგელაშვილის ეული რეპლიკაც დედის ოთახიდან გაქართველი გემოცვალა. ნეტა თუ არსებობს სამყარო, სადაც თავდაპირა დაიარებიან და ყველაფერი იმის საპირისპიროდ ხდება, რაც ჩვენთანაა. იკითხავს დონაცო. შენ ისედაც ასე ფიხარ დონაცო. შენ ყველგან საპირისპირო იქნებოდი, რადგან ამაშია შენი მუღამა. ინოხის თუ ავტორის ეული რეპლიკაც უზუსტესია. საპირისპიროობაშია მუღამაც, გადარჩენის იდუმალი ძალაც, დონკიხოტობის მშვენიერება. Საპირისპიროობაში, რადგან დინების მიმართულებით მხოლოდ მკვდარი თავზე მიიწურა. ბავშვობაში დონ ნაცო გონება დაკარგა. ასე უთხრა დედამ, გონება დაკარგეო, მაგრამ არავის დაუზუსტებია, იპოვა თუ არა. დონ ნაცო მთავარ გმირად კიცხარდება, მაგრამ როგორც ზემოთ აღნიშნეთ, რომანის ტექსტში ყველა პირი მთავარია, ყველა ბილიარდის ფორმულაა. არსებობის ახალ პარადიგმაზე უნდა გადავიდეს პერსონაჟი, რათა გადარჩეს. მაგრამ როგორ? Კითხვა თითქოს ისტორიკული. Სამყაროში მეგობრობის რეგრესია და ამიტომ ციტატა დაილოცოს ისევ და ისევ ინტერნეტი თავისი ვირტუალური ვანგარდით. სწორედ მის ციახში შეიძლება წააწყდეთ ამ ბულბულის ხმიერებას, ქმედით რჩევას, ორიგინალურ კონცეფციას. ფრაზა ერთდროულად იმართავს ტრაგიკულ და კომიკურ მუხტს და კლავს გროტესკურ ციტატას ტრანსფორმირდება. ფორუმი მხოლოდ ქმნის ერთად ყოფნის ილუზიას. ჩაკეტილი გარემო ყველაზე უკეთ ქმნის განმარტოების ეფექტს. Მას აქვს ისეთივე ძალა, როგორც ჩარჩოს სურათისათვის, წერდა პო კომპოზიციის ფილოსოფიაში. 21 ასწლეულში ჩაკეტილ სივრცეში ნედოკრატიის ყოვლის შემძლებელი იჭრება და გზავნილებიც მოიყოლებენ შემაძრწუნებელ რჩევებს თუ იმპერატივებს. სიტყვებს ახალი აზრი უნდა მიეცეს, ბახი თუ ხარ ჯაზმენი უნდა გახდა. გონებას არ შეუძლია უნივერსალური იყოს, ირაციონალურს ვერ სამწაუხა. Organismi mankanaa da ise gamoqobs nobierebas, rogorc vizvi nagamas.
Roselyti mama origines sahe, ათასწლეულებში გამოტარებულ სიბრძნეს ასხივებს და ახალგაზრდა ორთოდოქსმა დონნაცომ უპრობლოდ მიიღო მადრის საწყის იდოზა. Წერალი სარკასტულია და დაუნდობელი. Ყველა ნამდვილი მწერალი სასტიკია, როგორც თავად ცხოვრება. Წერდა ლეოქია ჩელი დავით კლდიაშვილზე. Სადგაგონილა მართმალიდება მღვდელს ორიგენე ერქვას. Ეს იგივე არაც მამა ლოკაენ ან მამა უიუდაო და ანამოსებს ინოხი თვითმარქვიას. Მიტინგები და ლოზუნგები რა ქრისტიანის საქმეა? Დამოწყრავს მამა მიქაელი, ერთადერთი ჭეშმარიტი მღვდელი არსებობის ახალ პარადიგმაზე გადასულ დონნაცოს. გზააბნეული მამა ორიგენეს, გზააბნეულ მრევლს. Ზეუს ნეტოკრატია, ველი არსებობის განსაკუთრებული ფორმა, რომელიც ერთმანეთს აკავშირებს მაშინ მოხვედრილ ელემენტებს, ერთიან სისტემად აქცევს და დროის კარფის გარეშე აკონტაქტებს ერთმანეთთან. ინტელექტუალური გონება იაზრებს, რომ სამყარო ერთიანი, ურთიერთდაკავშირებული მთლიანობაა, რომელიც ელემენტარულ შემადგენლებზე, ნაწილაკებსა და ძალურველებზე არ დაიყვანებს. Თითოეული ელემენტი გამოხატავს ყველა დანარჩენს და არაფერი აქსიომატური. Ქვეყნიერება არ არის იმ აღსაზრდათა უბრალო ანსამბლი, რომლებიც შემდგომ ანალიზს ექვემდებარებიან და აპრიორი მონაცემებს იძლევიან. Гротескული ტონის მიუხედავად მიხეილ ათაძის რომანის კითხვისას, გამუდმებით გრძნობ შინაგან გამგაშს, შთაბეჭდილებას, კალმიური ძებულს, ოდესღაც დავით გურიაშვილის მოთხრობათა კითხვისას, რომ აღეძრა ლეო ქიაჩელს, ღიმორეულ სახეს მოგიქცევთ თავზარდამცემი შიში ადამიანისათვის, შიში ადამიანის გამო. დონნაცოს ცხოვრების თავისებური წესი იქნებ სულაც ნეტოკრატიის ველისაგან თავის დაღწევის მცდელობა იყოს, ოღონდ თამაშის არეს ექცეში. Ექსკლუზიური ინტელექტუალური სტრატეგია, 16 თანაფორმელისთვის განკუთვნილი პროგრამა, რომლის შინაარსაც თავადვე შექმნიან, გულისხმობს პირადი ინფორმაციის დაფორმატებას, ავტობიოგრაფიული ცნობების, თავეჭდილებების, პირადი არქივების, ხელთარსებული ვიზუალური მასალების, ცოდნის, საოჯახო ალბომების, ახლობლების პორტრეტების, ხნიერი ადამიანების მოგონებებში, ინტერნეტში, საბიბლიოთეკო პერიოდიკასა და არქივებში დაცული სხვა ინფორმაციის გააზრებას, სისტემატიზაციას, სტატისტიკურ დამუშავებას, ფიგურების შექმნას და ალბათობების გამოთვლას. Ექსკლუზიური ინტელექტუალური სტრატეგიის პირველ ეტაპზე ყველა ირჩევს სასურველ ერიგმას, ანუ სამყაროს რომელიმე საიდუმლოს. Რატომ ტირიან ხატები? Რაში მდგომარეობს მანათობელ ადამიანთა საიდუმლო? Ხომ არ ყვებოდნენ აბელარისა და ელოიზას ამბებს რუსთველისა და თამარის საქართველოში? Რა აზრისა იყო ფარნაოზი არისტოტელეზე? Ან სად არის ეს ყველაფერი ჩაწერილი? Ერთ-ერთ ფორუმს აინტერესებს ბგერათა სამყარო, პოეზია, სადაც აზრს იძენს ფრაზა ლურჯი მონტევიდეო თეთრი ხელთათმანებით. Მეორეს აღელვებს, ოდესმე თუ გახდება შესაძლებელი, ადამიანმა თავისი ფიზიკური სხეული ვირტუალურ სამყაროშიც წაიყოლოს. Უაღრესად საინტერესო და მარადიული კითხვები. Საინტერესო ფაქტი, მაჯლაჯუნ პროგის საიტზე, ყველა თვითონა თავისთავად არავ არავის როლს არ ასრულებს. Იქნებ სწორედ ესა ინტერნეტის ჯადოც, ნიღბით საკუთარი სახის შენარჩუნება. ვან თეის დარბაზში, ერთგვარ გროტესკულ ელიზეუმში, კონსტატირდება, კლასიკას კატასტროფა ერიგმა. დონნაცოს ერიგმა ლაკონურია და ტევადი. Მინდა ჩემს არსებაში სინათლე შემოვიტანო. Ტრაგიკული აქ კვლავ ემეზობლება გროტესკულს, წრფელი სურვილი პათეტიკას. Ნუ გეშინი, ღმერთი არსებობს, ლაკონურია და ტევადი მამა მიქაელის პასუხიც. ყოველგვარ პათოსს მოკლებული, ჭეშმარიტების და არა გროტესკული სიმართლეების კონსტატირება. Არა და დონნაცოს, ისევე როგორც ყოველი ადამიანის გულზე, ერთი საშინელი თაგვი დაწუწებს, მაუსი, რომლის გამოყენებითაც არქაული და ანტიკური ფაილების გახსნაც კი არ შესაძლებელი. თაგვს მიწისძვრის გამოწვევა შეუძლია, ერთბაშად და არა, ნელ-ნელ. აირბენს თაგვინა ფხვიერ მიწაზე, რამდენიმე ნამცეცს დააგორებს, ნამცეცები კოლბოხებს მოიყოლებენ, კოლბოხები ქვებს და წამოვა ზვავი და მეწყერი და ქვეშ დაიტანს სოფელს. Ტრაგიკულ პარაბოლამდე მაღლდება ციტატა და მთელი რომანიც. Რეალურ პოლიტიკურ აქცენტთან სიმრავლის მიუხედავად. Რეალურ ვირტუალური სამყარო ლოკალური სივრცეც თავისი წესებით ცხოვრობს, თავის თამაშ თამაშობს. Ქალაქს მიტინგების ვირუსი ედება, ტრანსლატორის შეცდომაა თუ აზროვნების. Ფართოა სამიტინგო მელოდიათა დიაპაზონი. Შავლეთ შენი შავი ჩოხადან, აზზე მოდი ბიჭო, აზზე მოდი მანემდე. Ტრაგიკულ სკლავს სარკაზმს გაურევს მწერალი. Გულს თუ ასკდება აზროვნები. Დაძლეული ლეველების საზღაური დამსახურებული ენიგმა შეხვედრა ვინმე ალბერტ აბრაჰამ მიქელაძეს. სახასიათო იმერული კილოკავი გაათხობს სივრცეს, მაჯლაჯონ პროქსის ლინგვა ფრანკას საპირისპიროდ. სინათლის ნამეთნავი დიდი სისწრაფე და ფოტონების ნამეთნავი ბაძაკუობა უშველეს ახლაჩვენებს.
მაგრამ ექსპერიმენტის შემდეგ აშკარა ხდება. ფოტონებისთვის სულ ერთი რომა აღმოცავენ თუ დაღმო. გროტესკულია ვირტუალური რეალური სივრცის პასუხი ადამიანურ ამორფოსკუსა თუ ინტელექტუალურ გაწამაზიაზე. ვიღაც ბოროტად იხუმრებს, მიქელაძე კი არა, პოლონელი ებრაელი მიხელსონია ეგო. Mere, udrofeodaluri idilit gasqeusnebul shenobas, tengiza kitovanis churbi moqteba. Vigats sosos moinatreps, vigats lavrets. Vardiis batalionebi televiziasa da tsirkis shenobashi gamagrdebian. Kveqana ikceva, irve, chanagdeba, tsna arsada da gadarchia. Kalaktionseuli mogagondeba, dro, dro aghnishne, moatsere leks. Postmodernistuli teksti, maradiu kartu, tsqelatsubian sakilars airekvas. Realobis fragmentebi virtualur simtseshi shemoichreba da gaarealobs. Kadri kadrs shetsulis, meetingi meetings. 1956-dan 2003-ndis upro guiani meetingebits. Samreprozem dgari meophe Mikhaeli, eriskatsobashi Mahar, Donnatsos bavshobis megobari, amalots stilobs gzarda darisxebas. Mere Donnatsos tsvorebashi momdemebi Elvisis sakitkan vitardebs. Randomime detali. Sakiri Tonidzis tsvori eteri shvils gauchens. Einstein-ის თუ მიქელაძის პატივსაცემად ალბერტ ხმობილს, დიადი ფარდობითობის ბელადს. არა დაირწმუნა, რომ მეტერის წერილები სულაც ნაცოს თანადგომელს, ტრიმეგისტის დედას დაუწერია ოდესაც. გასარკვევია, საიდან მოხვდა წერილები წარსულიდან აწმყოში. პოსტმოდერნისტული ტექსტის თანადგომთა შესაბამისად აღრეულია დროცა და სივრცეც. გზავნილებიდან დონ ნაცო ტრიმეგისტის მამა არის. გააჩნია ათვლის სისტემას. ჯოისისეული სარკაზმიც მოგაგონდება. Steven algebris meshveobit rom amtkitsebs. Hamletis shvilishvili Shakespeare-is papa da tavad igi ki saputari mamis achdilia. Sabetis tsero jini gzeldeba tamashi. Formulebs geniosebat natlavs khalaki. Inofiki sarkastul tragikus konstatirebs. Strategia ubralo protsesi ar aris. Igi sheitsams aramarto tsqinvale gonebri tsarmatebebs, aramet gvarian konceptualu abdaudas da dramatul adamianul konfliktebsats. Sadam iuhtebodet rom paradoksebi tskhovrebis chveuli aspektia da sva araperi. Atazgvari filosofiisa da metafizikis modeleba movizets. Gadauchreli ontologiuri problemebit nu davigruzebit. Kholod livesavs mishneloba. Realoba chven garet ar arsebobs. Realoba chveni archevnis shedegia. Koneba da tsnobiereba namdulad zemokmedeben realobaze. Metits khmnian mas. Imave sarkas ultrabikus konstatirebs avtorits. Den Brownis tanamtserlebis personazhi Inofi. Vinicis vinaris. CSU-ს თუ ФСБ-ს აგენტი, ვინიც ის, ვისი მხარე უჭირავს გლობალიზაციის მომხრეა თუ მოწინააღმდეგე, თეთრი მაგიის ორდენს ეკუთვნის თუ შავის, იმ ქვეყნიური ძალების, პარალელური სამყაროების, უცხო პლანეტელების, მაგრამ პასუხი არსა და არადგან. ყოველდღიურ ცხოვრებაში საქმე ობიექტებთან კი არა, მათ სენსორულ განაბეჭდებთან გვაქვს, ჩვენ რუკებს დაბლურებს და არა ტერიტორიებს. დასკვნა მთავარი ინფორმაციის იერარქიაა და დასკვნის გაგრძელება იმანენტური ღმერთის იდეასთან მიზნით. Tamashi gzeldeba realuris da virtualuris. Inofis debuleba formulat kondensirdeba. Samqaroshi nebismier or adamian shoris, miuxedavat dabadebis tarixisa da simtseshi adgomdebareobisa, garkveuli aralokaluri kavshiri arsebobs. Es iqo da es inofis teli danashaobi. Magiastan kavshirsa da kosmopolitur robot khalkhis gadaktsevis gzelobas ki kholot abravebten. Rotsa inofi kreba, samshoblos galats da stamben rogorc qolob moazrums. Qola gznobs rom strategias daenkha. ახსოვთ ინოხის თხოვნა, თუ მოთხოვნა, თუ ბრძანება. სტრატეგია არ მიატოვოთ. ბილიარდის ერთი გურთულა რომ აიწრება სამყაროს უკიდე დანომაგიდაზე. მეორეც ჩაიდენს რამის, პირველის საწინააღმდეგოს. თუნდ ქვეყნიერების მეორე კიდეზე იყოს ის მეორე გურთულა. მოგაგონდება ტავრის დოსტოევსკისეული ენიგმა. მაქსიმუსის ფრაზაც ფილმ გლადიატორში. ის, რასაც აქ და ახლა ვაკეთებთ, გამოძახილს საუკუნეებში პოპებს. ფორუმის ადმინისტრატორობას დონ ნაცო დაიჩენებს. ავტორიტეტულად შეახსენებს თანამფორმელთ, რომ ცნობიერება ინფორმაციის უმაღლესი ფორმაა. მაგრამ ჯიუ-ჯიცუს ნაკრებთან ჩხუბში, რესტორანში, ბედის ირონიით, ფორმელებთან პირველი რეალური შეხვედრისას ცნობიერებას დაკარგავს და რეალურ ვირტუალური თავადაც ერთმანეთში გაეთხაბნება. ნაცოს და იამებუთის სიყვარულზეა ეს ამბავი, შემოგვაყარებს ავტორი. ია პროტაგონისტის ლაურაა, ტექსტში მრავალგზის გამკრთალი. ფიზიკური ვაკუუმის ტორსიულ ხეულებში, სამყაროს გასაოცარ არქივში, ფიქსირდება მომხდარი და არ მომხდარი. მეხსიერების მიმართ ბაბაკის მდგომარეობაშია, განმარტავს დონ ნაცოს მდგომარეობას კურნალი ექიმი ფსიქიატრის სტუდენტებს. და ან ვინ არ არის მეხსიერების მიმართ ბაბაკის მდგომარეობაში. ყველაფერი აღეულია, ლურჯკაბიან, მოელვარელ ურთვალებიან ნიას, თოლიების მეტპერსონალის გუნდში მეტალიკის ლურჯ ფრინველს რომ გავს, დონ ნაცო ჯერ დედა დაგიქავს. მე ფ
panicul cultis, psahul calat, mere realurie. Culemis, tu rampiani curtis, cicotilo sa sulat gazrebul, sulat leonizi se ulina tu iscris, uțvinari cicotela smetsaheliani, domni sa sulit, ahmoșneba ia. Mersiereba, mucle ceartă, biti tahorul, haine, biti sneba. Harmonhtaris, mă gonebe, biskeli, peniti pare barialu. Titeul maxovul bit facts, virtualul asociație, bis teli amala echideba. Virtualul bit în nam, mă gonebe, bit arboi knebien. Șeheda moțmediu, anuhrublian sas, barus, barus, lepus. Ahala muțariu, amuțariu, jejus, ardaldebi. Igris no putai vrista ca el, sigur. Erta de tizala, nedocratii sau unișitrum, amuțarabs, zesta, pasculabs. Și am făcut irodie, deci și sunt atât de mult. Ca el vrea să se facă, da? Ia să vă legit valabil, ure lauda. Mere repren, ia să un monolog. Mirvar pardon, nețo, mirvar pardon, nețo, mirvar pardon, nețo. Oi, gori să se liniști, spauzi zgareși. Tam se facă și gamă, gori mai scula lui. Halki, adre, kmene, din avini scampliberi. Patara kalaki, dam teli universum. Tau putam cu o istorie, nețo, zdei ia se facă. Strategii spolu de erti paibili. Materialul tu წარმოსახვითი სლადან დესეული ჯოჯოხეთის გარსთან მოხილვის ასოციაციასაც იწვევს და გროტესკულ სტილს და წარმოქმნებს. დონაცოს ყოფილი მიჯნობთა ინფორმატიზაციის საერთაშორისო ფორუმი 50-მდე ქალის ისტერიული გროტესკული აღსარებები თუ თავდასხმებით. ია საბადოთუბნური შოუ თუ გურუსთან ვიზიტი. რეალურ ვირტუალურ წიასულებია. საინტერესოა რომ დონაცოს ყოფილი მომავალ მიჯნობთა შორის მეჯიკ გალა, მშვენიერი ელენე და აქტრისა მარგარიტას გაგრძელია. იას პერსონაჟთა შორის კი ფროიდი. Რომელსაც ამბავთავნულად შეერა. ფსიქოანალიზი თავისუფლებას ჩუქნის, ცნობიერი სიმნელეს, ცნობიერი შიკეთ ანათებს. შატდაუნდებიან, დილეიტდებიან, ისევ ჩნდებიან, რათა კლაში დაშატდაუნდნენ, დადილეიტდნენ, ან თუ არის ადეკვატური თუ არადეკვატური პერსონაჟები. ზოგი ქრესტომათული ქართული პოეზიის ტრიკონებსაც ციტირებს, მაგრამ ყველა გრძნობს თვითონ იმ სიტყვის გაიასნება, რომლითაც ყველა სხვა სიტყვა უნდა გავაიასნოთ, ბუნებაში არ არსებობს. Anu sitva logosis, utznauris da utkmenis. Slengi amnișnul kontekstii urșciris, magram unebribi. Forumelta internet ziuțului megeleba, prasta mahalta radiusit, vergai vartem. Koneba iazreb skopas, magram gazreba ukve transformacija. Radgan roca viazreb, culit gidec, gazreba ukve culileba. Roca cxovreba zev pikrot, cxovreba ukve čueni gonebis, mier transformilebuni da sahaculit zarmogut gezao. Kitulub tekstii. Samit game de pe napicri, magram, sarcastul tragicului replica, mița zeca prunips. Realopistui scuțco procesia azrouleba, rubici scubici, velui scălși. El tu ținau, braval tagan, personaj sa ți darmă uit din saptor. Super realubas, green balls, ertet fluctuațiul models, mu azrouleb slane bulls. Agnișnului programi sucinarii administratori, Sinker Keinia, Pascalis mu azrouleb ertam. S-a interesuat de sa ținau, green balls, ceva, nacobolisarii. Tot nățos subis eligvizării. Țarmu se ahva ucăt găpovnineb conebăs, vidre naiv-naivi neurofiziologiuri gamuculevăb. Conebis armuțeneba, hvelaze didi enigma, țarmu se ahvisi dumanebăki, hvelaze, șuenir. Virtualuri stăvi suplebas oficiozi, holodimi dumanebăbs geneticos romucanas knals, țoțhal materiaze hăliar multudebă. Și șida se putrile casagăbine. Scavsi experimentavisas, șidat putcrăbi canapi șegroebăsițlebăt, Zavlebiki, konkretul ironibis adamienibis kvemis. Keimedeba da gamšudebs fraze. Realu sivces, varsklavis učumari zahili arsebs. Es nacnobida šobliuri sivci. Adamienis suri sinatrili amagramis, še sadzvala signaleši čalardes. Ias, cibarubis personificirebas gamo utlodeba še pikrianebuli donnaco. Ias kontrkit hvaritori gulia. Da egev adamienis ka adamienibac amititzleba. Anu, pnelši natris monatrebit. Tamițelul materiașii, upris monetrebit. S-a avut un popus, s-a samartus, s-a dat aplaus levelibit, tante se uligar să vis asociația zițos. Mitu prorum dom nacio, nacio bolat, grin bolis caricatura transformile bună. Usche o cmila. Giorgio Heti, trialeb srialul popașiț. Forumi dezertire bis bazar semns ca seba. Inohis forum ze majladuna babakevi, majladun progz zeobe. Acat sarcazmie, babakit armaz daie cam de bara, majladuna vera. Მეჭღანოაშვილის ჩხანით. Სტრატეგია ახალ-ახალ ენიგმებს ქმნის. ერთნაირად დაბნეული იყო პროიდის პრაიდონი, ფუტბოლის მონდორი, ყუდრო თბილისი. ახალი პერსონაჟები ჩნდებოდნენ, რელიგიაც კი ნევროზის ფორმატ, პროიდის ციტატაა, აღექვა წონასწორობა დაკარგულ, გონდა კარგულ, ცნეობა დაკარგულ სამყაროს. პლატონის ფედონის, ფსევდოდიონისე არეოპაგელის მისტიკური თეოლოგიის, ზიუსკინდის პარფუმერის,
folclorii saubrebis, Tamir Khakadzis mnebaris citatebs, tekstis khatmulsorts chaatsnabs Mikhail Antadze, da folklorisas daimutsbebs, zogirdi chvriani kitqvelis dasagunat. Tseralze gavlenas axtens titueuri sitqva, rats tsaukitkhas. Titueuri bgeba, rats gaugomia, titueuri gznoba, rats gamutsdia. Magram isi amotsuli tserit, do arqopnis shechertes datqvas. Neta es forma saidan gamovizvelebt. Saidanats ki namdulad mundar. Tseral personazhi Freudis sastiki mozinaamdeli. Antikur tragediebsa da 21 saugumis ambobs ertmanetshi aratqvebs. Da personazhis kitqvas qoltis mainteresebda rogor tseren tserlebio. Seriozuli sarkasmit tu sarkastuli seriozulit miundebs. Igeben ukve dazerel tsignebs randomimes ertat da ikidan itsaren. Postmodernistubi tekstits svaraga. Sagdan mogdouli epokis surats daundobat khatavs mtserali. Romanshi ert tsetkvebeba parabolu realu. Საზოგადოება შოუს მისცემი იწერება სამოტრეკებ იქნება მეძავთა ხაწერული ხაზგასმით ამოთამს პორტრეტები ერთი სიუჟეტი მთელ შოუს ვერ გაკაჩავსო და мама ორიგენე იბარებს და იბარებს ახსარებს ციტატა უამრავ ქალბატონი სურდა ახსარება ეხლა ფილარმონიის მუსკომედიის კონსერვატორიის ოპერის რუსთავის მარჯანიშვილის გიგოელის თეატრალური სარდაფის სცენებზე დინამოსა და ლოკომოტივის სტადიონებზე ცირკის არენაზე რესპუბლიკის მოედანზე პარლამენტის სესიაზე შოუს ორგანიზებაში ერთვებიან არასამთავრობოები, მასმედია, პოლიტიკური პარტიები. უნდა შექმნილიყო საზოგადოებრივი მოძრაობა და შესაბამისი დოქტრინა. პირდაპირი ტრანსლაცია მსოფლიოს ყველა არხით გადაეცათ. ყველა ტრაგიკული სარკაზმი გააჯერებს ნათხრობს. ციტატა: დასცხება ერობიკას და უცებ ჰეროდეს სასახლეში ამოხობ თავს. უმა მიხვდები რას როგავდა ასეც სალომი. იცვლება ქრონოტოპოსი და სანახაობა კი იცვლება. ერთმანეთს უპირისპირდება ორი ორგანიზაცია. მონანიემ რუშკალთა საერთაშორისო ალიანსი და იდილიურ წყვილთა სრულიად საქართველოს კავშირი. პირველი სლოგანია ვისრად უნდა სიმართლე ამ ინდრას გაიგებს, მეორისა სიმართლე და უწყვეტობა. შოუ აღსარებები კოფი-კოფი მისდევენ ერთმანეთს. ვინც ფორუმის წევრი არაა, სამაგიეროდ პარლამენტის წევრი. ტრაგიკულ გროტესკულია რეალურ ვირტუალური სივრცე. წარმოქმნილი დისჰარმონიის მიზეზი სტრატეგიის ერთიან მატრიცაში უნდა ეძებნათ. იქ, სადაც ყველა და ყველაფერი თანასწორი იყო. Idealuriც და მონამიც, მაგრამ ინოხის გარეშე ერთიანი მატრიცის განურჩევა, ყოვლის მომცოცი ტრანსცენდენციას ადამიანი ვერ ხერხს გაუგებდა. სული ფუძე მატრიცაში იყო ჩაწერილი. მარტო. ინოხი ადამიანის უიღბლობისა და წარუმატებლობის მიზეზად ნაწილობრივ ლოგიკის უვარგისობას მიიჩნევს. კოპაკი ერთ-ერთი ფორმელი უნივერსალური სულის თვითცენტრირებულ სულიკოებად ტრანსფორმირებას. რაკიღა ინტელექტუალური ფაზის გავლით თვით გამოხატვას ვეღარ ვახერხებ. შეგძლებს რა პოლივანი კონტა კარგული. ეწყობა ყვირილი ხრუნტურით, კნესით, სავსეორგია, აეროზოლ ვიაგრას კონცენტრირებული ესენციის გამოყენებით. გრძელდება ტრაგიფასი. თავისუფალ დასავლეთს რომ საფრთხე არ შეექმნას, საქართველოში ჩამოდიან მარჯვაჟულ პროქსის ცენტრალური ოფისის ბოსი, გიგანტური ეროტიული ფიგურა ვინმე სერ ჯეიმსი და სუპერაგენტი ჯოვანი კაზანოვა, რომელსაც ერთხელ მხოლოდ ისიც ძილში ქართველ ქავთა კრება ესიზურება. უყვარ ჩნდებიან რუსი ვირუსებიც. ჩნდება ინოხიც, რომელსაც ზესაიდუმლო პროექტის ქალაქ ლაბორატორიიდან ში პროგრამა მოსდის. უკანასკნელი ექსპერტიზის საბოლოო დასკვნით ადამიანის ტვინი მხოლოდ ბიოლოგიური კომპიუტერი და ინფორმაციის გადამცემიაო. დასკვნა ლაკონურია და შემზარავი, ეპოქალური აზროვნების ანარები. მწერალი პერსონაჟი კითხავს ინოხს, მან ბიოლოგიური უნდა ეწეროს თუ ბიოლოგიკურიო. სხვაობა ის არის ერთი საბედისწერო ასოა, როგორც კაცი ჭამია ჩიკოტილოსა და უწყნარ ჩიკოტელას შორის. მაგრამ აკი იოტაი ერთი არა წარხვეს სჯულისაგან. ინოხი პასუხს ითხოვს, რადაქციის ფორმელებმა მკრეხელობა ჯერ ბიზნესად, მერე რელიგიად და რა დააფსეს ქვეყანა პორნომინგებით. ვინ დააყენა ვირი ადმინისტრატორად? დონაცოს საყვარელ დონ კიხოტში ვირი გუბერნატორად. დეპრესიის უკუნეთში დათქმულა დონაცო. ორიენტალისტ ეგვიპტოლოგი ია ნიკით მეგვიპტელი ეგვიპტისაკენ ეშურება. იქნებ მარიამ მეგვიპტელის უნათლეს გზას ადგეს სინანულისა და მონამიების. თუმცა ტექსტში სხვა რამ კონსტატირდება. პირველი ინფორმაციული გენერატორები ეგვიპტის პირამიდები იყო. და აქ ამ ტექსტში დაგარგულ ერთ ფრაზას ადგილს მოუძებნის წერა. გამოეთხოვა დონაცო სიყვარულს, მაგრამ მანამდის ვანიკო კაზანავად გარდაქმნილი ჯოვანი კაზანოვა ფლორენცია ვენეციაში გამგზავრებაზე მეოცნებე ქართულ ციცოს შეირთავს და საქართველოში დარჩენას გეგმავს. ვერმის ალავერ ჩიპსკული. კითხვას ბარნოს დავის ესხებით. იკითხება კავშირი. ქორწილს ესწრება ფნებიდან იასმიერ გამოტაცებული დონაცო. აღმავალი უფლის სამინისტროს. დიუნისი არეოპაგას იმოწმებს წერალი და ამჯერად უკვე არასარკასტულად. პიროვნება, სურვილების და ჩვევების მანიფესტაცია ცეკვისასაც დაობენ წვეული. საკუთარ თავს გარედან რომ ვუყურებთ, სწორედ ესაა დიდი და საშინელი უწოდინება.
თავისთვის ასვლის დონდაც, რომელმაც პირველად დაინახა თავისი გუნდი, დაკარგული გონება დაუბრუნდა და წარმავალი გონი უკვე წარუმალს ჭვრეტს. თვარი ყველაზე ლამაზია, არ იცის ეს თვარი და იმიტომ. Ერთად აცილებენ ფორმულები ეგვიპტისაკენ იასთვის ბრინავს. Დროებით თუ სამუდამოდ ინიციაცია შედგა და მაღლა უნდა წავიდეს. Რომანი ისტორია გრძელდება. Ფორმალთა ატომარული მიკრომატრიცები, მოლეკულური მატრიცები, თავისი სპინებით, ანუ ბედის ბორბით, სიტუაცია და გამომეორებელ კომპლიკაციებს ქმნიან. Და სტრატეგია საკუთარ ორიგინალურ სიუჟეტს იძენს. Ინდივიდუუმები ინფორმაციას განფენენ მახლობელ პარამეტრში და კვალს ტოვებენ გარემომცველ ანდორაში. Strategia e scomcioni bratevi, tauzebura da ekspromtevs spis kalakis meri, rata municipaluri prestiji zarmadebit gadarchims. Choreul eparkhiashi ki dvartsmis damavqovebel natalshi livrivebs mlotsveli mama Mikhaeli. Minda chems arsebashi natali shemovidan. Sakutari enigma moagondeba donnatsos, uprispieri maglisa da sastraulis uneblie moqmes. Strategia gzeldeba da qvela motamashi tavis bedirqvas misdebs. Upro zustad ki ar misdebs, triaps. Radgan samqaroshi qvelaqeri realurits da virtualurits brunda trials emochileba. Siketisa da borotebis mudmiv chidilshi shenakhuli. Dadileitebas gadarcheneli informatsia kosmiuri arsebobis satsirkvelia da asmis personaje. Da dasmataban qvelaze mtavaris konstatirdeba bolus. Ia miqvas. Ai ia. Ai ia. Samqaros mtavari egma. Miqvas. Siqvarmi ani da hai. Gansakutrebit optimal berta lotsvas miechvia. Donnatso. Ჩვენ ნაცარქექია. დაყუდებული შიომღვიმელი ვით ლოცულობ და ოდესღაც თეიმურას ხევისთავიც საყრდენ მოშდულ ჯაყოს საქართველოში. სხვათა შორის მასაც ნაცარქექიად ხსენებდა მარკო. და ბოლოს. Username, password, sign in და ბოლოს logout. კომპიუტერული ლინგვა ფრანკა ტექსტ მაჟლაჯმ პროგივით მიხვება. სლიპინა ბავახებად გეხეთქება სახეში. ციტატა 1978-ის მიტინგიდან. ენა რა შინდა ძამია. Ის უნდა გამოვა. იწერება მარადი რეალური ვირტუალური ტექსტი. Და თუმცა რომანის ტექსტუალურ კონტექსტში ციტატას აბსოლუტურად შეუსაბამო პერსონაჟი, ეგზალტირებული ღვთისმოსავი მარინა წარმოთქვამს, თავად პერსონაჟს ეუბნება, მაინც ესაა უზუსტესი განმარტება ინფორმაციული ველისა და ესაა სტრატეგიის თავი ფრაზაც. ინფორმაცია სხვა არაფერი, სხვა რა ნება უფლისა, რომელსაც მორჩილებს ყოველი ნივთი, მოვლენა, პროცესი. ესაა უნარი, სწორად აღიქვა შინაგანი მდგომარეობა და გარემოს ზემოქმედება. გარდაქმნა მიღებული ცოდნა და მიღებული ცნობები გადასცეს სხვა ნივთებს, მოვლენებსა და პროცესებს. სიცოცხლე უფლის უზენაესი ნებაა. ვერც სტრატეგია შექმნილი, უზენაეს რომ არ ენიღო.